Kutaisis Meliton Balanchivadzis sakhelobit Centralur Musikalur Sastavlebelshi moçveuli akhalgasrda musikosebis masterklassi chatarta. Musikos kompozitorma Nika Janelidzem da musikosma Lasha Saqvarelidzem tanamedrove musikis stavlebis danirgvis metodze isaobres. Masterklassis pargelebshi samushao gegmashi tsvlilebebis shetana daigegma aghnishnuli klassikuri gitarisa da saksofonis stavlebas samomavlot ki bendis chamoqalibebas ithvalisinebs. Ჩვენ გვინდა და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რა თქმა უნდა, კომუნიკაციაც ჰქონდა სახელოვნებო განათლების დაწესებულებასთან, ბატონ ვაჟასთან, ქალბატონ ბაიასთან. ყველა სკოლაში არის არჩევითი საგანი და ჩვენთან არის არჩევითი საგანი და გვინდა ცვლილება შევიტანოთ სამუშაო გეგმაში. ეს შეეხება კლასიკურ გიტარას და საქსაფონს. მინდა გითხრათ, ძალიან ბევრი მსურველი მოდის ყოველთვის კლასიკურ გიტარაზე და ჩვენ უკან ვაბრუნდებით ასეთ მშობლებს. დღეს მოწვეული ყავს ჩვენ ნიჭიერი ახალგაზრდები ნიკუშა ჯანელიძე და ლაშა საყვარელიძე. დღეს გვაქვს პირველი სამუშაო შეხვედრა და გავესაუბრებით პედაგოგებსაც, მოსწავლეებს, მათ მშობლებს და ალბათ დადებითად გადაწყდება ყველაფერი ეს. უპირველეს ყოვლისა ჩვენ ვიწყებთ საბაზო განათლების მიცემას, თეორიულ კურსს, სურვილის მიხედვით და ეს მხოლოდ ცენტრალურ სამუსიკო სასწავლებელს არ ეხება, ეს მთელ ქალაქს ეხება და თქვენ ძალიან კარგად იცით, როგორი დიდი სურვილი არის ქალაქში იყოს თანამედროვე მუსიკის მიმართულება. გარდა თეორიული ცოდნისა, იქნება პრაქტიკულად გიტარისა და საქსოფონის შესწავლა, ხოლო ზაფხულში უკვე ბატონ ვაჟასთან შეთანხმებით, ანუ ქუთაისის კულტურულ სახელოვნებო საგანმანათლებლო დაწესებულების მართვალთან შეთანხმებით, ცენტრალურ სამუსიკო სასწავლებელში დაფუძნდება ახალი სპეციალობები. ეს პროექტი ემსახურება თანამედროვე მუსიკის პოპულარიზაციას და დანერგვას ქუთაისში. მე და ჩემი კოლეგა ლაშა საყვარელიძე გავუძღებთ ამ პროექტს და ამ მუსიკალურ ტექნიკუმში, რომელშიც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, გვინდა რომ დავიწყოთ თანამედროვე მუსიკის ბაზისების შესწავლა ბავშვებისთვის. იქნება აქ თეორიული კურსი, ასევე პრაქტიკული გიტარის საქსაფონის სწავლება და შემდგომში, საბოლოო ჯამში ალბათ შეიქმნება მერე ბენდიც, რომელიც იქნება სახე თანამედროვე მიმართულების ქალაქში.